Rusetis mokhalakhebis sheteva kerdzo obiektze dedaenis bari rusebma faktobrivat shturmit aigres virtualuri tavdaskhmis mizezi administratsiis antisaokupatsio politika da ukrainis mkhardajera gakhda koordinirebuli shetevit bars uarqopit shepasebebs utseren da reitings upucheben rusebi agresiul komentarebs akveqneben obiektis socialuri kselebis gverdebze zogi madgani gamaognebelia saqmolshi shekvda 8 agvistos mokluli bavshis tsxedris narchenebi gakhsovdet 8 agvisto geshinodet chveni am fondze sazogadoebis natsili petiția savsebs rusetan savizo regimis shemoqebas itqobs opozitsiats kartuli otsneba ki erovnuli interesebis datsvis natsulat sakutar mokhalakhebs emukreba da ksenofobiashi adanashaulebs dghis bolos ambavi ukrainul mediashits mokhda sadats kartul bars solidaroba gamouchades khom ar aris tsnobili ra igulisxma dghes kobakhidze mkats reagirebashi amis garkovas chemi kolega sopo vardiashvili etsada Ara Eliso ar dau concretebi Irakli Kobakhidzes ra igulis khma amashi tkva mkholod is rom rusi mokhalakhebistvis savizo rezhimis datsesebis motkhovna aris ksenofobiuri da samartskhino da amaze khelisuflebas ekneba mkatsri reaktsia akhla ar utkvams ras gulisqmobs es mkatsri reaktsia tumtsa ramdenime tvis tsin kartuli otsnebis ofisshi gamartul briefingze tkva Irakli Kobakhidzem rom sakartvelos khelisufleba etnikuri nishni diskriminatsias ar daushebs soret amitom am mimartulebit kanondeblobis gamkatsrebistvis parlamentshi imschelben Es rar, este 5000 comentarii da șefosel. Dres tildan moqal 5000 es shedarebistvis ro gitkhrat chven 4 tsqlis ganmalobashi khonda 360 shepaseba. Mukhari shemtsveli 1000-obit comentarii, ziritadat rusulenaze, dedainis baris socialuri kselis gverdebze, kholo dres daitsera. Bars gautexes webgverdi sheutsales sakhelits khelovnurat dabali shepasebebit dauties reitingi, mat gverdebze ki uprecedento raodenobis komentarebi itsereboda sadats avtorebi imukhrebodnen kartvelebisa da sakartvelos mimart, davrtselebnen dezinformatsias baris shesakhe. Ყველაზე მეტი არის უბრალოდ მუქარა, რომ მოგვანატრებენ 2008 წლის 8 აგვისტოს, რომ ჩვენ ვართ რიგში შემდეგი. Ეს ყველაფერი კი დედაენის ბარის ეგრეთ წოდებულ სავიზო პოლიტიკას მოჰყვა. დამფუძნებლებმა შეიმუშავეს ონლაინ ანკეტა, რომლის შევსებასაც ბარში მისულ რუსეთის მოქალაქეებს თხოვდნენ. ანკეტის პუნქტები კი ასეთია: ვეთანხმები, რომ პუტინი დიქტატორია, ვგმობ უკრაინაში რუსეთის აგრესიას, ყირიმი უკრაინა, აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი კი საქართველო. არიფიქროთ, რომ ხალხი აუცილებლად ლაპარაკობს რუსულად, არ შემოგთავაზოთ რუბლებით გადახდა. ამ ანკეტას რუსი ტურისტების უარყოფითი კომენტარები მოჰყვა, რაც დამფუძნებელმა ფეისბუქზე გააზიარა და მხარდაჭერა ითხოვა. სწორედ ამის შემდეგ დაიწყო მასობრივი შეტევაც. Გადავწყვიტეთ, რომ თავი დაგვეცვა პუტინისტებისგან, რასისტებისგან, ოკუპანტებისგან, რომლებიც უხვად დაეხეტებიან ჩვენ ქალაქში, რომლებიც ამ სავიზო პოლიტიკის შემოღებამდე ჩვენს ბარშიც ხშირად მოდიოდნენ და თავისი ქცევითა თუ განცხადებების შეურაცხყოფას გვაყენებდნენ. ანუ 10000 იყო რაც დავაყენე. Მაგრამ ნუ არ ჩერდება, იზრდება ყოველწუთიად გუშინ, სადღაც დღის 12 საათზე გავაკეთე ეს. Samokhalako opozitsiis kidev erti gamovlineba petitsia, romelits Georgi Imedashvilma shekhna. Is itkhovs, rom Rusetidan da Belarusidan shemosul turistebs savizo rezhimi dauzestet, rom sakartveloshi darchena mkholod 3 tvit shezlon. Petitsiis adresatebi mtavroba, parlamenti da prezidenti arian. Khelmomtseri ki 2 arasruli dghis ganmavlobashi ukve 15000 amtia. Im pirobebshi, rodesats ekha chveni kveqnis 20% okupirebuli ak rusets, tavroba qavs okupirebuli, parlamenti aks okupirebuli da qela sakhmtsipo უწება აქ ოკუპირებული ფიქრობ რომ ეს არის ბოლო დესანტის გადმოსვლა რომელიც მოსახლეობაში შიდა ოკუპაციას გააკეთებს პასუხისგებელი პირები დღეს იმ ხარეს არიან რომელიც ოკუპაციას გვიწევს მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში და შესაბამისად მოქალაქეების აქტიურობა მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთიდან მოქალაქეების უკონტროლო შემოდინების საფრთხეებზე ლაპარაკობენ უსაფრთხოების საკითხებზე მომუშავე სპეციალისტებიც. ამბობენ, რომ რუს ტურისტებს ქვეყანაში ხანგრძლივი ბინადრობისთვის სასათბურე პირობები აქვთ შექმნილი. მათი ვინაობა, ზრახვები და პოზიციები კი თითქმის ყველა შემთხვევაში ბუნდოვანია. Მოსახლეობა, რომელიც ზუსტად ისე ფიქრობს, როგორც ფიქრობს მედვედევი, ზუსტად ისე ფიქრობს, როგორც ფიქრობს, ესე იგი, პუტინი, და ეს 250000 ადამიანი ფიქრობს, რომ ჩვენ ისტორია არ ქონდა, ჩვენ არ წარმოადგენდით სახელმწიფოს და რუსეთმა შექმნა როგორც ესეთი საქართველოს სახელმწიფო და ისინი თვლიან, რომ დღეს რუსეთის საქართველოში მოდიან აქ. Არა მხოლოდ სავიზო რეჟიმთან არის დაკავშირებული პრობლემა, არამედ მათ შორის ბინადრობის ნებართვის გაცემასთან, იმიტომ რომ დღევანდელი კანონმდებლობით ერთფახიანი ბინა რომ იყიდოს რუსეთის ფედერაციის მოქალაქე, მას შეუძლია ბინადრობა მიიღოს.
Rusi mokhalakhebistvis vizebis, binadrobis uplebis, biznesis registratsiisa da uzravi khonebis shesqidvis shezghudvas emkhroba opozitsiuri politikuri partiebis natsili. Შეიზღუდოს, ასე ვთქვათ, ის ვადები, რა ვადების განმავლობაში რუსეთის მოქალაქეებს შეუძლიათ აქ ყოფნა, იმიტომ რომ დღეს ეს არის უპრეცედენტოდ ღია, ასე ვთქვათ, მოცემულობა და ეს შეიძლება რომ გადაიხედოს შესაბამისი ინიციატივით. Აქ დარჩენის ვადები უნდა შეიზღუდოს, მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს და ბინადრობის გადაცემა უნდა იყოს უკიდურესად გართულებული და ძალიან მსხვილი ინვესტიციები, თან ისეთი თუ ეს ქვეყანა შეიძლება და არა, ის რომ სადღაც მაში ბათუმში შეიძლება იყიდა მე ბინადრობის უფლებამ მიიღო სამუდამოდ. როდესაც ოკუპანტი ქვეყანა სხვადასხვა ფორმით თავის ასე ვთქვათ იმპერიალისტურ გეგმების გამოხატულებას სხვადასხვა ფორმით აწვდის ჩვენს მოქალაქეებს, ამ დროს რა თქმა უნდა რაიმე ქმედითი ნაბიჯები არის გადასადგმელი. Საფრთხეებს მხოლოდ ქართულ ოცნებაში ვერ ხედავენ. მართველი პარტიის წევრები ქსენოფობიასა და ეკონომიკის ჩამოქცევის მცდელობაში ადანაშაულებენ ოპოზიციას და სავიზო რეჟიმის მოთხოვნას ომში ჩათრევის მცდელობის გაგრძელებას უწოდებენ. Ეგრეთ წოდებული ლიბერალები აღუებენ ქსენოფობიურ კამპანიას, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. Ამას აქვს ერთადერთი მიზანი, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი მიზანი, რამენერად რაღაც თუნდაც ციერი ეკონომიკური პრობლემები შეექმნას ქვეყანას, ტურიზმის მიმართულებით ქონდეს შეფერხება და ამ შემდეგ ქსენოფობიის ადგილი საქართველოში არ არის და ამაზე გვექნება ძალიან გაცრება. ერთის ეს რიგი შემოტანილია რადიკალური ოპოზიციური ჯგუფების მხრიდან, ვისი მიზანი ჩვენ ქვეყანაში მშვიდობა და სტაბილურობა არ არის. ვისაც საერთოდ და რა ინტერესებს ჩვენი მოქალაქეების არც უსაფრთხოება და არც მათი კეთილდღეობა. ხელისუფლების ასეთი პოზიციების და რუსი მოქალაქეების მუხარის ფონზე მხარდამჭერის მკაფიო მაგალითი კიდევ ერთხელ აჩვენეს ომში მყოფმა უკრაინელებმა. გამოცემა უნიანი რუსების მიერ ონლაინ შეტევას ეხმაურება და ყველა უკრაინელს მოუწოდებს დედაენის ბარს გვერდში დაუდგნენ. მოგიწოდებთ მხარი დაუჭიროთ დაწესებულების პრინციპულ მეპატრონეს და ბარს დადებითი შეფასება მისცეთ, წერს უკრაინული სააგენტო.